იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში დაცული უნიკალური მასალების გამოფენა გაიხსნა თბილისი გალერეაში. ექსპოზიცია 25 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. წარმოდგენილია 1918 წლების საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიის ამსახველი ფოტო და დოკუმენტური მასალები, დამოუკიდებლობის აქტი, სახელმწიფო ატრიბუტიკა, დამფუძნებელი კრების აქტები და საკანონმდებლო საქმიანობის ამსახველი ფოტოები. დამთვალიერებელს წარუდგინეს საქართველოს ელჩის ხარიტონ შავიშვილის საარქივო მასალა ერთა ლიგაში, რომელიც ჩენევაში იყო დაცული და საქართველოში იუსტიციის მინისტრის ინიციატივით ჩამოიტანეს. იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში დაცული უნიკალური მასალების გამოფენა თბილისი გალერეაში თეა წულუკიანმა გახსნა და იგი ეროვნული არქივის დაარსებიდან 95 წლის თავს ეძღვნება. ლარსულის ისტორიის გამოცდილების შესწავლა, გააზრება, რა თქმა უნდა, აუცილებელია თანამედროვეობისათვის და მომავლისათვის. მით უმეტეს, როცა საუბარია 1918-21 წლის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიაზე, ამ მეტად ხანმოკლე, მაგრამ ძალიან საინტერესო პერიოდზე ჩვენი დიდი ისტორიისა, უდავოა, რომ დღევანდელი დღე ეს გამოფენა, რომელიც ბევრ ახალ დოკუმენტურ მასალას გვთავაზობს, ჯერ კიდევ მიმოქცევაში არ არსებულს ფართო საზოგადოებისათვის, ცხადია, ეს გამოფენა დიდი და საინტერესო ფაქტია და მნახველი ვთვლი, რომ უკმაყოფილი დარჩება. იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში მეცამეტე საუკუნიდან მოყოლებული უახლესი ისტორიით დამთავრებული ძალიან ბევრ ისტორიულ მეხსიერებას ვინახავთ, ვუვლით, ვპატრონობთ, რომ შემოუნახოთ ახალგაზრდა თაობებს. ერთ-ერთი ფონდი სწორედ უკავშირდება საქართველოს პირველ რესპუბლიკას 1821 წლებს, როდესაც ჩვენ მივიღეთ პირველი კონსტიტუცია, პირველად ვისაუბრეთ ქალთა უფლებებზე, პირველად ყავდა ხუთი დეპუტატი ქალი, ბევრად ადრე ვიდრე ევროპულ ქვეყნებს, ბევრად ადრე ვიდრე ამერიკის ქვეყნებს. როდესაც ჩვენ პირველად ვისაუბრეთ ისეთ უფლებებზე, როგორიც არის შრომის უფლება, ბედნიერების უფლება, რომ ჩვენ ადამიანის უფლებები საქართველოში ჯერ კიდევ 1921 წლებში ავიყვანეთ მაღალ ხარისხში. მერე, რა თქმა უნდა, როდესაც ოკუპაცია დაიწყო თებერვალში 21 წლის, დემოკრატიული სახელმწიფო საქართველოში დროებით გაჩერდა. მაგრამ დღეს ის ცოცხალია, დღეს ის ძლიერდება და ამის სიმბოლოა სწორედ ეს გამოფენა.